მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები სტუდიაში, თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. ვითარება ისრაელში საჰაერო განგაში დღეს ისევ განხორციელდა. ისრაელში საქართველოს ელჩის ინფორმაციით 11 ოქტომბრისთვის დანიშნულ დამატებით რეისზე ყველა ბილეთი რამდენიმე წუთში გაიყიდა. Israelში საჰაერო განგაში დღეს ისევ გამოცხადდა. ღამის განმავლობაში ღაზის სექტორზე განხორციელებულ 200 დარტყმას რადიკალური დაჯგუფების პასუხი მოჰყვა. ისრაელის ქალაქ ბერშევას მიმართულებით რაკეტები ისროლეს. ოფიციალური თელავივი იუწყება, რომ ანტიტერორისტული ოპერაცია გრძელდება. საერთაშორისო თანამეგობრობა ჰამასის მოქმედებას გმობს და ცეცხლის შეწყვეტისკენ მოუწოდებს. ისრაელში საქართველოს ელჩის ინფორმაციით 11 ოქტომბრისთვის დანიშნულ დამატებით რეისზე ყველა ბილეთი რამდენიმე წუთში გაიყიდა. მიმდინარეობს მუშაობა დამატებითი ფრენების დასანიშნად 12 ოქტომბრისთვის. ბილეთები ონლაინ გაიყიდება. ჟვანიესვე თქმით, ისრაელში ყოფნა უსაფრთხოა, თუ მოქალაქეები დაიცავენ იმ ელემენტარულ წესებს, რომელსაც ისრაელის შესაბამისი სამსახურები გასცემენ. საქართველოს მთავრობის მოლაპარაკებით კომპანია აიძენასთან 11 ოქტომბრისთვის დაინიშნა დამატებითი რეისი და დაახლოებით 15-20 წუთში ყველა ბილეთი გაიყიდა. შესაბამისად ჩვენ ვმუშაობთ როგორც აიძენასთან, ისე ისრაელის მხარესთან, რომ დამატებითი რეისი დაინიშნოს კვლავ 12 ოქტომბრისთვის, მიაქციონ ჩვენ მოქალაქეებმა ისრაელში ყოფნა, მათთვისაც სურვილი აქვს ისრაელიდან საქართველოში დაბრუნების. ბილეთების გაყიდვებს ინტერნეტით იქნება ბილეთების გაყიდვა. ისრაელში ყოფნა უსაფრთხოა, თუ დავიცავთ იმ ელემენტარულ წესებს, რომელსაც ისრაელის ზურგის სამსახური 11 ოქტომბერს 17 საათზე საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით ოზურგეთის ჭადრების პარკში ყოველწლიური ღვინის ფესტივალი, ღვინის დღეები გაიმართება. ფესტივალზე ღვინის დეგუსტაციასთან ერთად ღონისძიების სტუმრებს სომელიები მასტერკლასებსაც ჩაუტარებენ. ასევე მოხდება მოწვეული შებზარეულის რუსო დაუშვილის კერძების დეგუსტაცია. ღვინით ხატვა, მოეწყობა ექსკურსიები ოზურგეთის მარნებში. ტურისტებსა და ადგილობრივებს ფესტივალის მრავალფეროვანი პროგრამის ფარგლებში გალა კონცერტი და აქტივობები ელოდებათ. საქველმოქმედო ასოციაცია გურიაში დღეს სტუმრები გორისა და ატენის ეპარქიიდან ხავდათ. სტუმრებს ასოციაციის წევრები ზეიმით დახვდნენ. დღეს გორისა და ატენის ეპარქიის მაცხოვრის ფერისცვალების ტაძრის მოძღვარი მამა ბასილ ფოსოური და ამავე ტაძრის სამრევლო საკვირაო სკოლის ბავშვები ასოციაცია გურიას ბენეფიციარებს ეწვივნენ. შეხვედრა თბილი და ემოციური იყო. ღონისძიება კი, რომელიც თითქმის სახელდახელოდ მომზადდა, ინტეგრირებული. ასოციაციის ბავშვებმა საკვირაო სკოლის მოსწავლეებთან ერთად დასამახსოვრებელი და გამორჩეული დღე შექმნეს. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენთვის, ჩვენი ეპარქიისთვის, აი ჩვენი ახსაზდელებისთვის, რადგანაც სტუმრად გვეწვია გორის ფერისცვალების ტაძართან არსებული საკვირაო სკოლა მამა ბასილი ფოსურის მეთაურობით. თელმა საქართველო მიცის, მამაოს 8 წლი უკვე რამდენიმე წელია მამაომ დაარსა ეს სკოლა უნიკალური, რომელმაც მოიცვა მთელი საქართველოს ბავშვები და ყველანი იქ სწავლობენ სიყვარულს, მერთის, სამშობლოს, ადამიანის და დღეს მამაო თავის ახსაზდელებთან ერთად გვეწვია ჩვენ და ჩვენი ბავშვები გაახალისეს თავიანთი სიმღერებით, თავიანთი ცეკვებით და მე ვფიქრობ, რომ აი ამათი ურთიერთობა, ამათი სიყვარული იქნება გადამდები და ამათი სიყვარული იქნება მათთვის უდიდესი ნუგეშის მომტანი. ჩვენი ჩამოსვლის მიზანი არის იყო, რომ ჩვენს ბავშვებთან ერთად ჩამოსულიყავით და აქაური ბავშვები გაგვეხარებინა, მოფერებოდით და გვეთქვა აი ამ ჩვენი ჩამოსვლით, რომ ჩვენ თქვენს გვერდით ვართ და თქვენთან მეგობრობა გვინდა და ემოციებს რაც შეეხება, ჩვენ ემოციები დატვირთულები მივდივართ, ძალიან მოგვეწონა თქვენი ბავშვების გამოსვლა, სიმღერა, ცეკვა, ლექსები და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თქვენს ბავშვებთან ერთად, ჩვენს ბავშვებს და თქვენს ბავშვებს მეგობრობა გაუადვილოთ, გაულამაზოთ, გამეგობრნენ და ცხოვრებაში
ერთმანეთის მუგეშები იყვნენ და ერთმანეთის იმედი ჰქონდათ ყოველთვის. ჩვენ ვართ მაცხოვრის ფესტივალების საკვირაო სკოლიდან. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ აქ ჩამოვედით. ჩვენ მოგვიყვანა მამაბაშელმა იმ განზრახვით, რომ აქ მყოფი ბავშვები უკეთ გაგვეცნო, რომლებიც ძალიან საყვარლები არიან. ჩვენ პირველი ემოცია, როცა აქ ჩამოვედით, იყო, რომ აი ძალიან ცბილად დაგხვდნენ და რაღაცა შემოგვეგებნენ და ეს აღსანიშნავია, რადგან ან ძალიან გავხარდა ჩვენი ჩამოსვლა და ჩვენ ძალიან მადლობლები ვართ მათი. კიდევ ჩავატარეთ კონცერტი, პატარა ღონისძიება, სადაც ჩავასრულეთ ბევრი ლექსები, ცეკვები, სიმღერები და ძალიან კარგი ღონისძიება გამოგვივიდა. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ აქ ჩამოვედით და გავიცანით ეს ძალიან თბილი და კეთილი ბავშვები და დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი მეგობრობა კიდევ გაგრძელდება. ჩხოროწყუსა და ახალქალაქის საერთაშორისო ტურნირებიდან ოზურგეთელი კიკბოქსიორები მედლებით, ფრიდონ ჩხარტიშვილი კი ქამრით დაბრუნდა. ახალქალაქში კიკბოქსინგში საერთაშორისო ტურნირი გაიმართა. ასპარეზობა ქამრის ტიტულისთვის ბრძოლას დაეთმო, სადაც თავი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტულ გამაჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანებასთან არსებულმა ურეკვის ტაიკვანდოსა და კიკბოქსინგის სექციის სპორტსმენმა ფრიდონ ჩხარტიშვილმა გამოიჩინა. მან შეძლო და ქამარი მოიპოვა, ხოლო აღნიშნული შეჯიბრიდან გიორგი მგელაძემ ოქროს მედალი წამოიღო. დასავლეთ რეგიონული საერთაშორისო ტურნირს უმასპინძლა ჩხოროწყუმაც კიკბოქსინგში. ასპარეზობაში მონაწილეობა აქაც სპორტულ გამაჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანებასთან არსებულმა კიკბოქსინგისა და ტაიკვანდოს სექციის ურეკის ჯგუფმა მიიღო. ჩვენმა სპორტსმენებმა ტურნირზე საუკეთესო შედეგი აჩვენეს და შინ ერთი ოქროთ და სამი ვერცხლით დაბრუნდნენ. ტიტულოვან სპორტსმენებს დღეს სპორტულ გამაჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანების გენერალური დირექტორი კოვა ბალავინოვი მოადგილესთან გიორგი კალანდაძესთან ერთად შეხვდა. მათ ბიჭებსა და მწვრთნელებს გამარჯვება მიულოცეს და მხარდაჭერა აღუთქვეს. ჩვენთვის ეს წარმატება ძალიან მოულოდნელი იყო. მე ძალიან გამიხარდა, როდესაც ქამარი მოვიგე და მართლაც არ ველოდებოდი ესე შედეგს. ძალიან დიდი ხანი ვივარჯიშე, ძალიან ბევრი მომინდომე და ფიქრობ, რომ მომინდომების ბრალია ეს ყველაფერი და შემი დამსახურება მარტო არ არის, რა თქმა უნდა, მწვრთნელების დამსახურება, გიორგი მასწავლებლის და თომას მასწავლებლის და რომ არა ისინი, ალბათ მე ხა ასე არ ვიდგებოდი და ჩვენთვის პირველი გასვლა იყო. პირველად ავიღეთ 100, ანუ პირველი ვეზე რო პირველი ადგილი ავიღე და ამ ხელა მოგება იყო ჩვენთვის, ანუ ძალიან ბედნიერი ვიყავი. რა თქმა უნდა, ჩემი ორივე მწვრთნელი ამაში არიან, რავი, ძალიან დიდი წვნილი მიუძღვით ორივეს, ანუ მართლა ძალიან დიდი წვნილი. რო არის ისინი, მე არ ვიქნებოდი ესე დღეს. დამსახურება არის ჩემი ტრენერების დავით ხარიშვილის და გიორგი ბერიც დამსახურება. რამდენად რთული იყო მოწინააღმდეგე, რამდენად ძლიერი იყო? მოწინააღმდეგე ძლიერიც იყო რა. დიახ, ძლიერი იყო და გავიმარჯვე ანუ შედეგად. მე მადლობას მოგვდი ჩემ სპორტსმენებს პირველ რიგში იმისთვის, რომ ჩვენი ტაიკვანდოისტები გავერთიანდით, ვართ ტაიკვანდოს კიკბოქსიორებიც და იყვნენ ჩვენი მოსწავლეები ჩხოროწყუში წასულები, რომელმაც 4-მა ერთმა გოგონამ და 3-მა ვაჟკაცმა მიიღო მონაწილეობა და აიღეს პირველი ადგილი გოგონამ აიღო და 3-მე მეორე ადგილი ავიღე და საერთაშორისო ტურნირზე იყო წასულები აგერ ჩვენი ტაიკვანდოისტები ფრიდონ ჩხარტიშვილი, რომელმაც ქამრის ტიტული მოიპოვა და მეორე კიკბოქსიორი იყო წასული გიორგი მგელაძე, რომელმაც ოქროს მედლის ჩემპიონები დაგვიბრუნდეს. რა თქმა უნდა, ყაყოფილი ვარ, ტურნირი უმაღლეს დონეზე ჩატარებული, მოწვეული სტუმრები იყვნენ სასომხეთიდან, სხვადასხვა კლუბები, იყო კომერციული ბრძოლები. 12-ის ბავშვმა ფრიდონ ჩხარტიშვილმა მიიღო მონაწილეობა პროფესიონალ ბრძოლაში და შეჯიბრი ჩატარდა შესანიშნავად. მოწინააღმდეგე ყავდა ძალიან ძლიერი, მაგრამ დაზლია ჩვენ სპორტსმენებმა. მომზადებული იყო ბავშვები შესანიშნავად უმაღლეს დონეზე. შედეგის დავდეთ, მოიპოვეთ ერთი ოქროს მედალი და ჩემპიონის ქამარი. დაგვახარა ჩვენმა კიკბოქსიორმა ახალციხეში საერთაშორისო ტურნირი ჩატარდა. მოიპოვა ოქროს მედალი და ოქროს ქამარი. და ძალიან გახარებულები ვარ და ოზურგეთს ესეთი ქამარი არ მოუპოვებიათ დღესდღეობით. ეს არის პირველი და ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, რომ გვერდში დაუდგეთ და აღვაღორძინოთ კიკბოქსის სექცია. პოლიცია
ამ საგარეჯოში 14 წლის ცოლის განზრახ კვლელობის ფაქტზე 27 წლის ძებნილი მამაკაცი დააკავა. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. უწყების ცნობით დანაშაული 20 წლამდე ან უადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ამასთანავე მათივე ინფორმაციით 14 წლის გოგონას მიმართ განხორციელებული შესაძლო ქორწინების იძულების ფაქტზე ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტში გამოძიება მიმდინარეობს. გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მე-11 პრიმა 109, 143, 226 მუხლებით, რაც არასრულწლოვნისთვის თავისუფლების უკანონო აღკვეთას, ოჯახის წევრის განზრახ კვლელობას და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო ტარებას გულისხმობს. ეს გახდა ჩემხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გემჩნდობებით, კარგად ზანდებოდეთ.